ნაციონალური მოძრაობა ფართომასშტაბიანი ყრილობის გამართვისთვის ემზადება პარტიამ. გადაწყვეტილება რამდენიმე საათიანი მსჯელობის შემდეგ წუხელ მიიღო. წევრების ნაწილი ემხრობა ფართომასშტაბიანი ყრილობის გამართვას და ასევე იმ საკითხს, რომ პარტიამ არ უნდა აერჩიოს ახალი თავმჯდომარე. პარტიის ის წევრები, რომელთა პოზიცია ხმათა უმრავლესობით პოლიტსაბჭოზე მიიღო მხარდაჭერა, აცხადებენ, რომ ფართომასშტაბიანი 7000 დელეგატიანი ყრილობის ჩატარებასთან ერთად ისიც გადაწყდა, რომ პარტიის თავმჯდომარესთან დაკავშირებით შენარჩუნდება სტატუსკო და ეს პოზიცია დარჩება კვლავ ვაკანტური. პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილებას ლოგიკურს უწოდებს პარტიის წევრი ანა წითლიძე. გადაწყვეტილება იყო ლოგიკური, რადგან პარტიის წევრების და უმრავლესობის პოზიცია იმასთან დაკავშირებით, ვინ არის პარტიის უპირობო ლიდერი, ყოველთვის იყო მკაფიო და იყო ცხადი, და ეს არის მიხეილ სააკაშვილი. შესაბამისად, მიხეილ სააკაშვილის პროექტის გამარჯობა გუშინდელ პოლიტსაბჭოზე იყო კიდევ ერთი ნათელი დადასტურება ამისი. პოლიტსაბჭოს მიღებული გადაწყვეტილებით ნიშნავს იმას, რომ პარტიის თავმჯდომარე თავმჯდომარის პოსტი იქნება ვაკანტური, რადგან ჩვენ ყავს პარტიის თავმჯდომარე პოლიტიკურ დევნაში. შესაბამისად, ჩვენ მას არ ავირჩევთ და კიდევ ერთხელ ნიშნავს იმას, რომ პარტიაში მორჩება კულუარულად მიღებული გადაწყვეტილებები და ნამდვილი შიდა დემოკრატია დამკვიდრდება, რაც მთავარია, როგორი იქნება პარტიის მომავალი ბედი. ამას გადაწყვეტს არა ერთი ორი ადამიანი პარტიაში, ამას გადაწყვეტს მრავალათასიანი ყრილობა. ქალაქის საკრებულოს დეპუტატისთვის მიუღებელია სამეგრელოს კოორდინატორის თენგიზ გუნავას პოზიცია, რომელმაც პოლიტსაბჭოს ხდომაზე სააკაშვილის პროექტის წინააღმდეგ მისცა ხმა. წითლიძე ამბობს, რომ სამეგრელოს პოზიცია ამ საკითხთან მიმართებაში გუნავას პოზიციისგან განსხვავებულია. რაც შეეხება სამეგრელოს რეგიონული კოორდინატორის თენგიზ გუნავას პოზიციას პოლიტსაბჭოზე, თქვენ იცით, რომ ერთადერთი ადამიანი სამეგრელოდან რეგიონული კოორდინატორი, უფრო სწორედ, იყო თენგიზ გუნავა, რომელმაც წინააღმდეგი მისცა პროექტს ხმა. ჩემთვის პიროვნულად მისი პოზიცია არის მიუღებელი. ეს არ არის ნამდვილად ზუგდიდის და სამეგრელოს პოზიცია. ზუგდიდის და სამეგრელოს პოზიცია ცალსახად არის მიშა სააკაშვილის მხარდაჭერა. მე ვთვლი, რომ მორალურადაც ის, რომ გუნავა დღეს თავისუფალია სწორედ მიხეილ სააკაშვილის პირადი ხელმოწერით, თუნდაც ამის გამო მას არ უნდა მიეცა მიშას პროექტის წინააღმდეგ ხმა. განსაკუთრებით უგავხსენებთ იმას, რომ მიხეილ სააკაშვილმა გუშინ გააკეთა განცხადება და პარტიაში მიმდინარე ეს პროცესები შეაფასა, როგორც ცდელობა მისი პარტიიდან დისტანცირების. სამეგრელოს კოორდინატორს ოდიში დაუკავშირდა თენგიზ გუნავამ კითხვას, თუ რატომ არ დაუჭირა მხარი მიხეილ სააკაშვილის პროექტს, უპასუხოდ დატოვა. მან განაცხადა, რომ მიხეილ სააკაშვილი უპირობო ლიდერია, თუმცა ის მის პროექტს მხარს არ უჭერს. ესე კითხვა გაქვს? არა, კიდევ მაქვს. სხვა კითხვა? კი, ბატონო, შეიძლება. დიახ, ამ კითხვაზე მიპასუხეთ, თუ შეიძლება და? არა, არ ჩამსვალი საჭიროც, იმედია, დასჯერდი. და მიმაჩნია, რომ 2200-მდე დელეგატიას ცოტა იყო. კი ბატონო, გავიდა მეორე ვარიანტი, რა თქმა უნდა, პოლიტიკური გუნდის სურალის ასთა სხვადასხვაობა და ჯანსაღი პროცესია და დაველოდებით და მუშაობს იმაზე, რომ ლოგა ჩატარდეს. დიახ, და მიხეილ სააკაშვილმა წუხელ გაავრცელა განცხადება, რომ ეს იყო მცდელობა მისი პარტიიდან დისტანცირების. თქვენი მხარდამჭერების უმრავლესობა სამეგრელოდან მხარს უჭერდა მიხეილ სააკაშვილის პროექტს. ვერანაირად ვერ გავიზიარებთ, რომ არ არის სამეგრელოს დისტანცირება, რაც ჩვენ ვაღიარებთ ძალიან წვლილს მიხეილ სააკაშვილის, რა თქმა უნდა, ის არის ლიდერი და ასე ვთქვათ, მაგაზე ორიანტი არსებობს. არჩენი ახლა პირველად შეიძლება და როგორ დახმარეთ ვიფიქსეთ და სხვადასხვაობა ყოველთვის უნდა იყოს პოლიტიკურ მნიშვნელოვანს ეკლესია და ფიქრობდით და ფიქრობას ასევე სამომავლოდაც უკეთეს იქნება უნებლებია დამატებისთვის გაზრდისთვის და ახალი ადამიანების შემოსვლისაც პრობლემა არ არის. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები და აქტივისტები პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილებას ეხმაურებიან. ისინი თვლიან, რომ პოლიტსაბჭომ უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო. მე ვფიქრობ, რომ
პოლიციაბჭოს სასწრაფო მოწვევა, 2000 კაციანი ყრილობა არ იყო მიმართული არანაირად იმისათვის, რომ შიდა დემოკრატიული პროცესები წასულიყო ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში, არამედ ეს იყო პირდაპირ მიმართული იმისკენ, რომ მიხეილ სააკაშვილისთვის, როგორც მან გუშინ ბოლო მიმართვაში განცხადებაში აღნიშნა, გაეკეთებინათ მისი დისტანცირება. ჩემი აზრით, მიხეილ სააკაშვილის დისტანცირება ამ პროცესიდან პირდაპირ არის მიმართული იმისკენ, რომ ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ, იქ არსებულმა პიროვნებებმა, მე არ ვიცი ვინ, მაგრამ ის 24 კაციანი სია იძლევა ამაზე ჩემთვის პირადად პასუხს, არის მიმართული იქითკენ, რომ ხელი შეუწყონ ბიძინა ივანიშვილის ერთ-ერთი სანუკვარი ოცნების ასრულებას. მე მგონი მოხდა ესეთი უპრეცედენტო შემთხვევა არამარტო საქართველოს ისტორიაში, არამედ მთელ პოსტსაბჭოთა სივრცეში. ის რაც დემოკრატია, დემოკრატიული ღირებულებაა ნამდვილი, ზემოდან ქვემოთ კი არ წამოვიდა ბრძანება, არამედ ქვემოდან ზემოთ ამომრჩეველმა, მისმა უდიდებულესობა ამომრჩეველმა გასცა ბრძანება გვისმინეთ და პარტია იძულებული გახდა ესმინა ჩვენთვის. ამ პარტიის უპირობო ლიდერი არის მიშა სააკაშვილი, იმიტომ რომ ეს მიშა შექმნილი პარტია. ის 500,000 ხმა არის მიშას ხმა. აი ამიტომ მეც იმიტომ დავუჭირე მხარი ნაციონალურ პარტიას, რომ მისი და ასევე ჩემი ქვეყნის უპირობო ლიდერია ბატონი მიხეილ სააკაშვილი. პარტიის სამომავლო გეგმებზე ამახვილებს ყურადღებას საკრებულოს წევრი ანა წითლიძე. მისი თქმით, მთავარი ბრძოლა წინაა. პარტია უნდა მოემზადოს ყრილობისთვის, უნდა აირჩეს ახალი პოლიტიკური საბჭო, რეგიონული ორგანიზაციებიდან დელეგატები და უნდა მოხდეს რაიონული პარტიის თავმჯდომარეების არჩევა და ახალ კადრებს უნდა მიეცეთ პარტიაში რეალიზების საშუალება, აცხადებს წითლიძე. პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილებას წუხელ ფეისბუქის გვერდზე საქართველოს მესამე პრეზიდენტიც გამოეხმაურა. მიხეილ სააკაშვილმა მადლობა გადაუხადა პარტიის ყველა წევრსა და მხარდამჭერს იმისთვის, რომ მათ გააკეთეს ერთადერთი სწორი არჩევანი, მრავალათასიანი დემოკრატიული და ევროპული ტიპის პარტიისთვის შესაფერისი ყრილობის სასარგებლოდ. ეს ნიშნავს იმას, რომ პარტიის უმრავლესობა ემხრობა ჩართულობის, ერთიანობისა და განახლების იდეას. ეს იდეა უალტერნატივოა მომავალსა და გამარჯვებაზე ორიენტირებული პოლიტიკური ძალისთვის, რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანაში ერთადერთი ორგანიზებული ძალაა ევროატლანტიკური კურსის დასაცავად. ეს არის ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანი. ამ არჩევანს დღეს საფრთხეს უქმნის ივანიშვილის ოლიგარქიული და არაფორმალური მმართველობა. დღეს ჩვენმა პარტიამ აჩვენა სიმწიფე, ერთიანობა და დემოკრატიული პრინციპებისადმი ერთგულება, რაც უტყუარი წინაპირობაა ჩვენი ხალხის მიერ არჩეულ გზაზე გამარჯვების მიღწევისა და არსებული ანომალიური ვითარების დასრულებისთვის. ის წესი, რომელიც პარტიის მმართველმა ორგანომ აირჩია, უზრუნველყოფს ყველანაირი, მათ შორის განსხვავებული მოსაზრებების არსებობას, მათზე საჯარო დისკუსიის შესაძლებლობას და დემოკრატიული გზით აზრთა შორის ოპტიმალურის გამოვლენას. ასევე მადლობა მინდა გადავუხადო ყველას, ვინც მაღალი ნდობა გამომიცხადა და არ დაუშვა ჩემი პარტიიდან დისტანცირების გეგმის განხორციელება. ერთად გავიმარჯვებთ, ძალა ერთობაშია, წერს მიხეილ სააკაშვილი. პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილებით პარტიის ყრილობა 20 იანვარს გაიმართება.